რაც ხდება ჩვენს გარშემო და რაც ხდება ჩვენში, ყველაფერს ჩვენ თვითონ ვაკეთებთ. აბსოლუტურად არავინ არაფერს არ აკეთებს, არავინ არაფერს არ გვიშავებს, ვერ დაგვიშავებს. კი, იცი რა არის? მტერს ჩვენ ვეზებთ ყველგან, გარდა საკუთარი თავისა. სიამოვნებაში რა ხდება იმ სამყაროს, ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ სამყაროში, როგორშიც ჩვენ გვინდა რომ ვცხოვრობდეთ. მეც ვერ გაჩავს ჩვენი ფანტაზია, საუბედუროდ. იმიტომ რომ ჩვენ ვქნით მთლიანად ამ სამყაროს. ამას უცბად ვერ ხვდებით, ამას გარკვეული გამოცდილება განახებს ცხოვრების. იცი, ჩვენ ვომობთ, ჩვენ კლავთ, ჩვენ ვანადგურებთ და ჯერ კიდე მანამდე სანამ ფიზიკურად ვკლავთ, რო იცოდე. რეალურად ესე იწყება ყველაფერი. იმიტომ რომ ეს იდეა იქნება ჩვენ თავში და ჩვენში. ჩვენ მგონია რომ ჩვენ ძალიან გვიყვარს. იცი, ვიღაცა 20 წელს რო ვიყავი, ძალიან მიყვარდა, მაგრამ არ მახსოვს ვინ. ესე იგი ამყვარებია. ეს იყო ჩემი ემოციური ნაწილი უბრალოდ. ჩვენ უურებთ, ჩვენ არ ვიცით რა არის რეალური სიყვარული. ჩვენ არ ვიცით, როცა სიყვარულს ვლაპარაკობთ, ეს ჯერ ცოდნებში ეს არის როგორც უმაღლესი ენერგია მოცემული. ეს არის ის გვირგვინი, რომელიც იმ 10 სეფიროთ ჯუზით კაბალისტებს. ეს არის ის საწყისი ელემენტი, რომლითაც იწყება ყველაფერი. მაგრამ რეალური სიყვარული სხვა რამეა აბსოლუტურად. აბსოლუტურად არ გავს იმასაც ჩვენ, იმიტომ რომ იმასაც ისეთივე სამი მოცემულობა აქვს, როგორც ჩვენ გვაქვს სამი მოცემულობა. როგორც ჩვენ აზროვნებას აქვს სამი მოცემულობა. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს არაცნობიერი, რომელიც არის მენტალური ცნობიერება, ემანაციური ცნობიერება. თუ ეს გახსნილი გაქვს, შენ გახსოვს ყველაფერი. შენ არ გახსოვს, როდის დაიბადე. იმიტომ რომ დაბადება გადადის რაღაც უსასრულობაში. ხვდები? ესეთი ძალიან იშვიათობაა. ეს არის ნამდვილი სიყვარული, სწორედ იქ არის, მაგ ცნობიერების დონეზეა. ამიტომ ამბობს ქრისტე, რომ მე ვარ გზა, თავისუფლება და ჭეშმარიტებაო. ჭეშმარიტება სიყვარულია, მეტი არაფერი. გზა და ეს გზა აუცილებელი გასავლელი გზა, რომელზეც უნდა გათავისუფლდე. პრინციპს ვიძახი მე, მთავარი პრინციპები ეს არის. მეორე ცნობიერება ეს არის გულის ემოციური. ამიტომ ამბობს იქ კიდე რომ იცი მარტო გონებაო, ბოროტებაო და მარტო გული სიშნეკეო. და გული გონიერი მომეციო, მერე მიდის ამაზე საუბარი. რეალობაა და ეს ფორმას გაძლევს. ის რასაც ჩვენ.